დიდიმადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ნიკა მოკვეთქვა რომ ეს არ არის ნიკა ჩერქეძის პრობლემა, მაგრამ ზოგადად ადამიანობა ჰუმანიზმი იწყება თითოეული პიროვნებიდან და არა მასებიდან. ხო, ჩვენ თითოეულ ადამიანს უნდა დავუდგეთ გვერდით რა მნიშვნელობა აქვს. ვიღაც იტყვის ნიკა ჩერქეძიშვილია, ზუსტადაც რომ მნიშვნელობა დღეს ნიკა ჩერქეძიშვილია, და მინობა არ არის ერთხელ ჩატებული ბარიოლი შრომა და ჯაფა საკუთარი თავის და სრული თანათმობა. მე მინდა კიდე ერთი რაღაც ვთქვა, რომ დღეს სოციალურ ქსელებში ვკითხულობდით, ანუ რას წერდნენ და ახსენან იქამ, რომ ბერმაიცის ადამიანმა დაწერა ეს, ვისაც არ უნდა დაეწერა, ჩვენ ესე გვეგონა, მაგრამ რომ ჩვენ ვითომ წინა ხელისუფლების დროს, ამ ხელისუფლების დროს, როცა ჩვენ არ გვეხებოდა რაღაც ჩუმად ვიყავით, მე პირადად ნაციონალური მოძრაობის დროს ობიექტივში მუშაობდი და სახლში დღეში ათჯერ მირეკავდე, რომ მეტროსთან დამიჭერდნენ და ახლობელმა გადამარჩინა, რომელიც მე მასწავლიდა სკოლაში და იყო რაღაც თანამდებობაზე, იგი მათში არ ვიცი და გამოიჩინა კეთილინება, თორე სახლში მირეკავდნენ ყოველ დღე და მე იქ ვიმუშავე წელიწად ნახევარი და საერთოდ არ მაინტერესებდა. და 2010 წელს მე ხალხს ხვედავ დგას, ალბათ ერთი 50 კაცი, ვინც 2010 წლის 27 თებერვლის პოეზიის საღამოზე იყო, სადაც მავთულ ხლართები ჰქონდა და მაშინ არ ციხის კადრები იყო გავრცელებული, მაგრამ ყველამ იცოდა რა ხდებოდა ციხეში და ჩვენ ეს სიმბოლური კი არა, რეალური სიმბოლო შემოვიტანეთ და გარეთ სამი პატრულის მანქანა იდგა და აქ ძალიან ბევრს ახსოვს ეს, რომ ინფორმაცია იყო, რომ ჩვენ უნდა ავეყვანეთ საღამოს დაწყებამდე და ის მავთულ ხლართები მოეხსნათ იქედან და ციხის საკანი, რაც სცენაზე ჰქონდა მოწყობილი იმის სიმბოლოდ, რომ რაც ქვეყანაში ხდებოდა ჯერ კიდე 2010 წელს, გარეთ სამი პატრულის მანქანა გველოდებოდა, რომ ავეყვანეთ და მე 600 ახალგაზრდა იდგა ხორავასთან და მოერიდნენ იქ შეხლა შემოხლას და გაგვანებეს თავი, რომ ჯანდაბა ჩაიაროს ამ ერთმა საღამომ, რომ აყვანა მერე უფრო დიდხმაურს გამოიწოდა და გაგუშვეს, როგორც მერე გავიგეთ საღამოს მერე ინფორმაციაზე, თორე ეს ბევრმა ნახა იქ და ამიტომ ჩვენ არც არასდროს ყოფილვართ ჩუმად და უბრალოდ თუ არ ჩანდით, იმიტომ რომ სხვა აქციებზე როცა მდგარვართ, აი ესე ხალხში მდგარვართ ჩუმად და არა რომ ტელეკამერიცი ვაი უი და მეც აქ ვარ და დღეს რადგან ზემოთ გავართ, იმიტომ რომ ნუ ჩვენ წარუმართავთ ეხლა ამ აქციას, თორე სხვაგანაც ყოფილვართ, კიდე ვიქნებით და კიდე მივალთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ უი ჩვენ შეგვეხო რაღაც პრობლემა და დღეს გამოვხდით რა და ამიტომ სანამ ერთმანეთს თითებს და ხელებს შევაწმენ, ჯერ იმაზე ვიფიქროთ, რომ ის ხელი პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ჭუჭყიანი რა და ნუ მივდივართ ადამიანებთან და ნუ სრულით ერთმანეთს პირიქით რაღაცა ერთმანეთში დადებით დავინახოთ და მეორე რომ ნუ ამყვებით რაღაც ინფორმაციებს, ნურც კარგს თუნდაც ჩვენზე რა, ყველაფერი განსაჯეთ და ისე იფიქრეთ, კარგიც არ თქვა ჩვენზე, აი თქვენ შინაგანად თქვენ თავში განსაჯეთ და ჩვენზე კარგის თქმელსაც არ დაუჯეროთ, აი თქვენ რასაც ხედავთ ხო ის დაიჯერეთ ადამიანებო და ეს დაუჯეროთ ერთმანეთზე და არა კარგის ან სუფის თქმელებს ყურის მოტრეული ვიღაც კიევში მცხოვრები დღეს გვაგინებს და ფეისბუქზე აი ამოგვიტრიალებს ყველაფერი და მე მივწერ ფეისბუქში რომ აი ვიღა გამოდი და მე დავფიქრდი რომ ანუ აი რამდენს უნდა დიო ესე სად უნდა დიო და მოვეშვი დავანებე თავი რომ საერთოდ ადამიანი არ გვიცნობს კი არა ვინ ვარ ისიც არ იცის და უბრალოდ დაინახა რაღაც და ატეხა ლანძღვა აი მეორე მხარე ვინც პირიქით ისე ვითომ იძახის რომ აი მიდი გვეთქვა გაჩვენო და სანახაობა მიდი ანუ რეალობა არის ეს, აი ჩვენ ვართ რეალობაში და 25 წელია ბოდიში და პელამდე მწერში. ხოდა კიდევ ამბობ, რადგან ჩვენი ხა აქ ვდგევართ, იმას არ ნიშნავს, რომ აქამდე არსად არ ყოფილვართ, აქამდეც ვიყავით უბრალოდ, აი ესე ვიდექით თქვენ, როცა ეხლა აი ეს ქვემოთ ხალხში და უბრალოდ არ უჩერდით ხარს, დღეს აქ ვდგავართ, მაგრამ ხო ვიდექით და ვიყავით და ეს არის რა და ეხაც უნდათ ამ თემის რაღაც აი გამაიმუნება რა და ვიღაცამ რომ სადღაც თემის ფონზე გაიხადა, დღეს ის უფრო პოპულარული თემა არის და იმაზე უფრო მეტი პატრიოტი და ქვეყნის მოყვარული მსჯელობს, ვიდრე იმაზე რომ 7-8 ადამიანი 4 დღე აქ ვიყინებით. დილდა სამამდე არაფერი არ ახასო, ხალხ სახლი და კარი არა აქვს და მთელი ცხოვრება გარეთ არიან, კი არა დრამატიზებ ამ ამბავს, მაგრამ ეს უფრო მნიშვნელოვანია თუ რაღაც უციფულზე ამბები და ღირებულებები არ უნდა დავკარგოთ ჩვენ და კონკრეტული ადამიანია ღირებულება, ფუნქციონალისტები ხო არ ვართ, რომ რაღაც მასებზე ვიფიქროთ. ჩაი ნიკა ჩერქეზიშვილია ღირებულება, თქვენ ხართ ღირებული, კონკრეტული ადამიანები, ერთად კი არა, ერთად მერე სათითაოდ ვართ ღირებულებები ჩვენ რა და მერე ვიღაცა რომ მოგვაკლდება ნიკა მახსენა ის დაღუპული ადამიანები სხვა წინა ხელისუფლების დროს, მერე ვხვდებით ამ ყველაფერს, რომ ჩვენ სათითაოდ ვართ ღირებულებები და ეს ქმნის მერე ჩვენ ერთობას და ჩვენ ჰუმანისტების იდეოლოგიას და ჰუმანურ ღირებულებას, თორე ჩვენ ერთად მასა რაღაც ის ხო არ ვართ ჯგუფი. დიდი მადლობა მინდა გითხრათ და კიდევ ვიტყვი რომ ნურც კარგს დაიჯერებთ ჩვენზე სხვის ნათქვამს და ნურც სულს უბრალოდ
ჩვენი შევაფასოთ ყველამ ეს ყველაფერი, იმიტომ დღეს ეს ამ ინფორმაციულ ეპოქაში 1000 ათ ისეთ რაღაცებს წერენ, რომ ზოგჯერ მე დავფიქრდები, რომ ეს მართლა მოხდა. ესე ხო არ ვარ ჩვენ, ახლა ჩვენ თავზე ვფიქრობ, რომ ნაციონალი ხო არ ვარ მართლა, რომ ანუ იმდენად ამაჯერებლად წერენ რაღაცებს საერთოდ, რომ ეხა შეიძლება რომ დაწერო გოგოაო ჩემზე, ხო შეიძლება ისე დამაჯერებლად ეცა, როცა დაიჯერო ადამიანმა და მოდი აი ჩვენ ყველა ფართოდ გავახილოთ ჩვენი თვალები და რაც არის ეს დავინახოთ, რომ კიდევ გოდიში ვიმეორებ, რომ 25 წელი ყველამდე ძღნერში ვარ და ჩვენ ხელისუფლებებს გონიათ, რომ ისინი არიან რაღაც სხვა სახელმწიფოს ლიდერები რა და ყველას ვინც იყო და ადრეს მითხავდნენ, კიდევ ამბობ, რომ და წინახე ხა შევარნაძე დრო სკოლაში სწავლობდი და ბოდიში ვერაფერს ვიზავდი ხა მესამე კლასელი, მაგრამ რაც გონზე მოვეგე სულ ესე ვდგავარ და ესე ვარ და კიდევ ამბობ, რომ ჩვენ რაღაცების შეცვლა უნდა დავიწყოთ კონკრეტულ ადამიანებთან ერთად, აი ყველასთან ერთად რა, ხვალენო სხვას გაუჭიდოს ფართან. ამიტომ ამას მოგონიათ, რომ შვედეთი და ფინეთი ხელისუფლება არიან და ლარი და თორამეტი ერთ ადამიანს გამოსაკვებად ეყოფა რა და თუ ეყოფა ჩამოვიდეს აქ, მე მივცემ ლარ და თორამეტს და როგორ გამოიკვებება მაგასაც ვნახავთ რა და ჩვენ კეთილი ინებონ და ჩვენ მოგვეწახონ, მიშა იქნება, ბიძინა იქნება თუ ისი, არ ვაპოლიტიზირებ თემას, ცოტა უტრირებულად ვამბობ, ვინც იქნება კეთილი ინებონ და ჩვენთან ისაუბროს, ჩვენ არ ვართ პროტეხავი 25 წელი ამას ვითმენთ და კიდე ესე კარგად ვეცეთ, ჩვენ ძალიან კეთილი ერი ვართ და შეგნებული ხალხი ვართ და კეთილი ინებონ და ადამიანურად მოგვეპოვოთ, რომ როგორც აბრძანდნენ ისე ჩამობრძანდებიან იქედან და ხალხი ქუჩაში შეაფუნთ. მადლობა თქვენ.